შენს ეთერს ჩემთვის იყო ძალიან ემოციური, მაგრამ მხოლოდ იმიტომ არა, რომ გიორგის შვილი ხარ. რეალურად ერთ მშვენიერ დღეს რამდენიმე წლის წინ ჩემთან მოვიდა ერთი ჟღალთმიანი გოგო და მითხრა: ბიჭი გავიცანიო, რომელმაც ზუსტად იცის, რას ნიშნავს აუშენ მაიას შვილი არ ხარო. ძალიან მაგარი ბიჭიაო. ხო და თითქოს ტოლობის ნიშანია ახლა ჩვენ შორის, იმიტომ რომ ორი ადამიანი გვიყურებს იქიდან და ჩემთვის ძალიან საამაყოა, რომ ჩემი შვილის მეგობარი, ჩემი კოლეგა. ჯი ჩემთვის ასევე. მე ვერ წარმოვიდგენდი ამას, იმიტომ რომ მეგონა, რომ ტელევიზია შენთვის ის სამყარო არ იყო, რომელშიც შემოსვლა გინდოდა და აჰა, რომ შემოვდგი თურმე ყოფილა. თურმე ყოფილა, ხო. ასე რომ კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩვენ სამყაროში და მადლობა უთხრათ იმ ორ ადამიანს, რომელიც ახლა ქვეყნის. Спасибо, пожалуйста. Ахалда корцина